Сазак Экелидзе имида Кобуладзе да Джейхан Пичери Сочи санапироებთან ჩაძირულ გემზე მყოფი საქართველოს მოქალაქეები არიან. Სამივე მათგანის გადარჩენა მოხერხდა, თუმცა Роланд Беризес ამ დრომდე უშედეგოდ ეძებენ. Экипажит კიდევ ერთი დაკარგული წევრი კი სავარაუდოდ Черногориის მოქალაქეა. Хомалди Бесектажи Сочи санапироსთან შტორმის შედეგად ჩაიძირა. Шавизгуй Сочи санапирозе сацхо инцидентис дрос дакаргул мгзавребс машвелеби ам дромде эцебен. Атим гзаври гадарча, тумца гемис бортзе сул 12 адамиани имқопебода. Гемис ერთი нацили санапирозе меоре нацили ки санапиродан 100 метрис дашшорებით აღმოაჩინეს. Мезღოვრების ცნობით 2 адамиани бортидан წყალში გადავარდა. Тумца штормис гамо самашвело самушаоები шеперхта да дакаргули мгзавребис პოვნა ам дромде ვერ ხერხდება. Цудиамидис гамо самашвело операциас вер вахорциелებთ ძლიერი ქარის პირობებში ვერტფრენების მუშაობაც შეუძლებელია. Ყაზანის დროშის ქვეშ მცურავმა თურქულმა სატვირთო გემმა შტორმის გამო პორტში შესვლა ვერ შეძლო და ღუზა სანაპიროდან 150 მეტრის დაშორებით ჩაუშვა. Борцы мყოფ მგზავრებს შორის საქართველოს, თურქეთისა და აზერბაიჯანის მოქალაქეები იყვნენ. Сочи სპორტის თანამშრომლების განცხადებით სატვირთო გემს მხოლოდ ოლიმპიური თამაშებისთვის საჭირო სამშენებლო მასალა გადაჰქონდა. Ძალიან რთულია, ინციდენტის გამო მწვერვალ რეალურ მიზეზებზე საუბარი გვიჭირს. Специалисты ამჟამად იმპაქტს იძიებენ, თუ რატომ მოხდა ზუსტად იმავე ადგილას მსგავსი სახის ინციდენტი. Გასულ წელს, როდესაც მოლდოვის კუთვნილი სატვირთო გემი ჩაიძირა, მაშინ ინციდენტის დროს არავინ დაღუპულა. Პორტის თანამშრომლები და გემის მფლობელი კომპანია სხვაში ჩაღრილი საწვავის ამოღებას ცდილობენ.